შევშუათ. მე ვარ ტედი და ამ ვიდეოში განვიხილავთ Driver San Francisco-ს gameplay-ს გადავიღებთ. გვესტუმრეთ ჩვენ my videos გვერდზე და გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. მოკლედ დავიწყოთ. On Driver San Francisco. ესე იგი, როგორც ხედავთ, Driver San Francisco ძალიან კარგი თამაშია. ასევე მისი ერთ-ერთი საუკეთესო თვისება ის არის, რომ თითქმის ბევრ თუ არა, თითქმის ყველა კომპიუტერზე მიდის ეს თამაში, არ მოითხოვს განსაკუთრებულ მონაცემებს მართლა. და რაც მთავარია, ძალიან კარგი ხარისხი აქვს ეფექტებით, მოკლედ შესანიშნავად არის ეს თამაში შექმნილი. აქ უნდა შეასრულოთ მისიები. ანუ დრაივერი ვართ ჩვენ, წყული, რომელიც ასრულებს მისიებს. თამაში როცა იწყება, ავარიაში ხვდებით და ასე ვთქვათ, კომაში ვარდებით. და თქვენი სული ეს დაფრინავს, ასე ვთქვათ. მისიებს შეასრულებთ და მისიების შესრულების შემდეგ იხსნება ბევრი მანქანა, ასევე არის მეთითებული აი რუკაზე, აი კლუჩის მსგავსი რამით არის მითითებული მაღაზია, სადაც მანქანები იხსნება, თქვენ ყიდულობთ მანქანებს. ფულს აგროვებთ, მოკლედ. მისიები აი რუკაზე ესეთი ყვითელი ნიშნაკები ბევრი არის, ნუ სხვადასხვა აიკონი აქვთ მათ. მოკლედ, ახლა მე ბევრი მისია შევასრულე, ეს მისია დამრჩა და მერე ახალი მისიები დაიწყება. ან ტერიტორიას გამიხსნის. მოკლედ, აი ესე. აქ ჩვეულებრივად ინსტრუქციას ეს გვაძლევს, აი როგორც ხედავთ, თამაშის დასაწყებად საჭიროა დავაჭეროთ Shift-ს. All units, we've got reports of a hijacking. ახლა დავიწყოთ. აი, მითითებას გვაძლევს რა გავაკეთოთ? Catch up to the What the hell do they tanker. want with ammonia? ანუ ჩვენ All I know ტანკერები is უნდა this stuff stinks and goes up like rocket fuel. ვნახოთ. Then we better make sure it doesn't fall into the wrong hands. დიდი სატვირთო მანქანები არის ესენი. ბენზინი გადააქვთ თუ რაღაც მსგავსი გაზით. Whoa, check it out. Tanker. აი, როგორც ხედავთ, გამოსვდნენ. That's got to be one of the hijacked rigs. They must have ducked off the freeway. They're sick. ისინი. We got to stop them. ისე უფრო კარგად მართავ მანქანას. You all, hey, what about your party tank? Get some bigger vehicles involved. ხედავთ. Because we're just bouncing right off. Worth a shot. Damage აწერია զեմոտ Tanker 1-თან. ეგ უნდა მისი სიცოცხლე. Come on, man. რამდენი დარჩა სიცოცხლე, სანამ აფეთქდება. ჩვენ უნდა Why ავაფეთქოთ. not cut out the middleman and drive ჩვენი it straight to the სიცოცხლე junkyard? წერია ქვემოთ. შეიძლება თქვენც ხედავთ. მოკლედ ეს უნდა შევაჩეროთ. ძალიან ცუდი რაღაც გავაკეთეთ ახლა. წინა უნდა გადავმდგარიყო. სიცოცხლე ჩვენც არ დაგვრჩა ბევრი და მას უფრო ცოტა დარჩა და You see, ამიტომ a nice modern car would have airbags. ცოტა ცდა You can ვაკლობ და მერე teleport, but საბოლოოდ still can't drive. All right. Enough with the fancy stuff. პირდაპირ უნდა დავჯახებულიყავი. მივდივართ ახლა. უნდა შევაჩეროთ ეს. ანუ შეჩერება მას უნდა დავარტყათ, რომ სიცოცხლე დააკლდეს და დანიშნულ ადგილს ვერ მიაღწიეს. God damn, I'm losing it. If you აი, ever had it. კიდევ ერთი კარგი ფუნქცია აქვს. თუ Alt-ს დავაჭერთ, ქვემოთ მითითებულია turbo და იმ ტურბოს მთელი ტურბოს მოიზიდავს. და დავეჯახებით აი ესე. That's one down. როგორც ხედავთ, ავაფეთქეთ. ნუ ეს მისია შევასრულეთ, მაგრამ Damn! Wish I could do that. We've got two more tankers under hostile control. I'm sending you locations now. I'm not sure I can handle two of those things. Oh, what are you talking about? როგორც ხედავთ, You got special powers. სხვა სატვირთო მანქანებიც უნდა შევაჩეროთ. საჭიროა აი აქ მივიდეთ. აი როგორც ხედავთ, უკვე რუკაზე გამოჩნდნენ. ორნი არიან და უნდა შევაკავოთ, სანამ თანამშრომლების წერტილთან მივიდნენ. ისინი შევაკავოთ და დღეისთვის დავამთავრებთ ჩვენი gameplay. Ah, damn, I'm losing my touch. Losing your touch. Losing. ჩვენ სიცოცხლის ცოტა. Let's try and keep this heap in one piece, okay? და შეიძლება ვერ შევაკავოთ ისინი. ჩვენ გამყოფი ხაზიც აღარ არის. შუაში რომ აი გადავიდეთ. ჩვენ ამას არ მგონია შევაკავოთ. სიცოცხლის ცოტა დამჭირდა. მოკლედ საბოლოოდ დავარბათ. და არა მგონია შევაკავოთ ამით. უნდა გადავასწროთ ამისთვის. ტურბო გვჭირდება. სიცოცხლე ძალიან ცოტა გვაქვს. წავიდეთ ძალიან შორს. შემოტრიალება მოვასწროთ. მე უკვე საკმარისია. გამოჩნდა. ამას ვეღარ დავარტყამთ, ამიტომ მეორესთან მივიდეთ. სიცოცხლე მაინც ძალიან ცოტა გვაქვს. 1%-იც აღარ დაგვრჩა მთლიანად. პატარა ხაზი დაგვრჩა. აი საბოლოოდ God damn, we blew it. ანუ მისია დაიხურა, ვერ შევასრულეთ. მოკლედ ჩვენი gameplay ამით დამთავრებულია. გადაწერეთ ეს თამაში. თუ თხოვნა იქნება ჩვენ ამ თამაშის ადმოწერის ლინკსაც მონახავთ. არის ბევრი თამაშების საიტი ინგლისური და იქ შეგიძლიათ ნახოთ და გადმოწეროთ ეს თამაში. ქართულ საიტებზე არ გირჩევთ, რადგან ძალიან ცუდ ხარისხის თამაშებს ტებენ, ასევე არ არის ისინი მუშაბევრი და დატესტილია თუ არა, ზუსტად ვერ არკვევ, რადგან არასწორად აწერენ. მოკლედ გირჩევთ თუ ამ თამაშს დამოუკიდებლად მონახავთ Google-ის ან რომელიმე ძებნის საშუალებით მოძებნეთ რაიმე ინგლისურ საიტზე. თუ ინგლისური თამაშების საიტი იცით, იქ მოძებნეთ და გადმოწერეთ. თუ შეგიძლიათ ეს შეიყიდეთ და მოკლედ ითამაშეთ.